უპას უხო პეკაბასილაიას ბრალდებებს არასერიოზულია თვითონ პიროვნება და არასერიოზულია არგუმენტი რას ქვია სუსის თანამშრომელი და რას ქვია კუდის თანამშრომელი მე ვარ ბიზნესმენი ვალერი შოშიაშვილი რომელსაც არგუმენტაცია გამაჩნია და ახლა თვითონ რას დამარკვევს როგორ დამარკვევს ნუ მე ვისი თანამშრომელიც არ უნდა ვიყო თუმცა მე არასდროს არ მქონია ძალოვან სტრუქტურებთან ურთიერთობა მე ყოველ შემთხვევაში არ ვარ დამნაშავე და ბეკაბასილაი არის დამნაშავე არ ვაპირებ რომ უპასუხოთ მის შეურაცხყოფებს გამომდინარე იქიდან რომ ბეკაბასილაი არის დამნაშავე მე ხელში მიჭირავს დოკუმენტი სადაც ყველაფერი შავი თეთრზე წერია რომ ის ადამიანი მას ელოდება ციხე მას ელოდება სასჯელი თავის დაცვის ყოფ ადამიანებთან ერთად და 2016 წლის 8 ოქტომბერს უბრალოდ მე მას პირდები აუცილებლად რომ ის არაპარლამენტში არამედ თავის დაცვის ქვეშ ყოფ ადამიანებთან ერთად დამნაშავე რეჟიმის უსასტიკეს წევრებთან ერთად დაჯდება გვერდით საკანში.